რამდენიმე წუთის წინ მთავარ პროკურატურაში ქართული ოცნების წევრების დაკავებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთეს. როგორც განცხადებაშია ნათქვამი, არსებული მტკიცებულებები მიუთითებს, რომ კოალიციაში შემავალი კონსერვატიული პარტიის მდივანმა მერაბ ყაჭახიძემ ფაწმინდის რაიონის ორგანიზაციის თავმჯდომარეს ნაღდი ფულის სახით ხელზე გადასცა 7000 ლარი, რომელიც მისივე მითითებით წინასწარ მოძებნილ 6 ფიზიკურ პირზე გადანაწილდა, რომლებიც წინასწარ შედრენილი სქემის შესაბამისად ისევ კონსერვატიული პარტიის ანდარიშზე საწევრო სახით გადაირიცხა. Ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრებს. იმედა, მოგესალმებით. Რა არის ახალი დეტალები ამ საქმეში? Სოფო, მე ხელთ მაქვს პროკურატურის განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ კანონის მოთხოვნის გვერდისავლით პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ შეიმუშავა პარტიულ ანგარიშებზე თანხის მობილიზების დანაშაულებრივი სქემა, რომლის მიხედვითაც კოალიციის ხელთარსებული შავი ფული მისთვის კანონიერი სახით მიცემისათვის უნდა გადანაწილებულიყო ათეულობით ფიზიკურ პირზე, რომლებიც საკუთარი სახელი პარტიისათვის შემოწირულობას განახორციელებდნენ. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ზაზა ქაჩიბაიას, რომელიც გახლავთ მთავარი პროკურატურის ანტიკორუფციული დეპარტამენტის უფროსი. საქართველოს კანონის შესაბამისად პარტიის წევრს შეუძლია საწევრო სახით პარტიის სასარგებლო წელიწადში განახორციელოს შემოწირულობა 1200 ლარის ოდენობით, ხოლო მოქალაქეს შეუძლია პოლიტიკური პარტიის სასარგებლო განახორციელოს შემოწირულობა წელიწადში 60000 ლარის ოდენობით. ამავე კანონით იგზალება სხვა პირის სახელით ნებისმიერი საწევრო შენატანის ან პარტიული შემოწირულობის განხორციელება. აქვე აღნიშნულია, რომ გამოძიებას გააჩნია მტკიცებულებები, რომელიც მიუთითებს, რომ იმავე სქემა გამოიყენა პოლიტიკური კოალიცია ქართულის ნებაში შემავალმა კიდევ ერთმა პარტიამ, ეროვნულმა ფორუმმა. ჩვენ ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ ოპერატიულ მასალას, რომელიც დღეს მთავარმა პროკურატურამ გააავრცელა. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა.